ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება ვახო მეგრელიშვილი, გირჩის წარმომადგენელი. მოგესალმებით ბატონ ვახო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენს მიიღეთ თუ არა უკვე შეტყობინება, რომ უნდა მიხვიდეთ შეხვედრაზე, მორიგ შეხვედრაზე დანიელსონთან, და რა ინფორმაცია გაქვს, ეს შეხვედრაც იქნება დღეს მხოლოდ ოპოზიციასთან, თუ იქნება ხელისუფლების მონაწილეობით, თუ შეგიძლიათ ამის თქმა? მოგესალმებით ანუნა, დიდი მადლობა ჩართვისთვის, მოგესალმებით ქვეყნის მაყურებელს. ნამდვილად მე მივიღეთ ერთ შეტყობინება და ველოდები კონკრეტული დროის დაზუსტებას, რომ წავიდე შეხვედრაზე, და ასევე გეტყვით, რომ ამ შეხვედრაზე იქნება ქართული ერთობა ჩემი ინფორმაციით, ამდენად მე ვიცი და მე ამ ფაქტით ვარ ძალიან ბედნიერი. Da უბრალოდ მინდა გამოვეხმაროთ თქვენს ინა სიუჟეტს, რასაც საუბრობდით, აი ისეთი მოვლენები, რომელიც თასდევს ამ მოლაპარაკებას, აი ეს სროლა ნაციონალური მოძრაობის ოფისთან, და აი ეს ანუ ჩვენ ან მართლა მივდივართ შერიგებისკენ, და მე იმიტომაც ველოდები ამ შეხვედრას, რომ იქ ერთად უნდა დავინახო დაპირისპირებული მხარეები და მათი რეაქცია, და მგონია, რომ ეს დამნიშნულოვანი დღე არის ამ თვალსაზრისით, რომ ჩვენმა მეგობრებმა ამდენი შრომა ჩადეს იმაში, რომ ნუ აი ესეთი შეხვედრა, სადაც ერთად დაждებოდნენ მხარეები, შესაძლებელი გამხდარიყო. და ჩემი აზრით, რომ ჩვენ ამით უნდა ვისარგებლოთ. მე მივდივარ რაღაც განწყობით, რომ ეს იქნება რაღაცნაირად შემოტრიალების შეხვედრა. და ეს ინციდენტები, რასაც ჩვენ ვისაუბრეთ, ბატონო ვახო, თვლით, რომ ხელისშემშლელი იქნება ამ მოლაპარაკებებისთვის? რა თქმა უნდა, ხა თქვი, რა თქმა უნდა, არ ფიქრობთ, რომ ამ მოლაპარაკებებს ყავს მაყურებელი, როგორც იაგოს რო უყარს ხოლმე ფეხბურთზე საუბარი, თამაშს ყავს მაყურებელი, ხო? გააჩნია ჩვენ რა ემოციებს შევქმნით ჩვენს მაყურებელში, და ჩემი აზრით გადატვირთვა, მშვიდობა და თქვათ რაღაცა მოლაპარაკება, ეს არის ერთი მიმართულების, თქვათ ერთი მიმართულება, და პროვოკაცია და სროლა და დაპირისპირება და აქციების მოწყობა არის ამის საწინააღმდეგო. და რას გეუბნებათ მაშინ თქვენ ეს, ბატონო ვახო, როდესაც დღეს მთავარი მოლაპარაკება უნდა შედგეს ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, ამის პარალელურად, როდესაც ოპოზიციური პარტიის ოფისზე ხორციელდება თავდასხმა, ეს რაზე მიანიშნებს თქვენთვის, რომ ვის არ სურს ამ მოლაპარაკებებმა შედეგი გამოიღოს? ანუ ესე იგი, ეს არის ჩვენი კრიზისი, არის პიკში, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი კრიზისი არის პიკში, არსებობს შეთანხმების შესაძლებლობა, და ის ადამიანები და ის მხარეები, რომლებიც ამ თვეების განმავლობაში ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ეს შეთანხმება არ შემდგარიყო, ალბათ მიმართავენ აი ასეთ ღონისძიებებს, ალბათ ცასოწარკვეთილი ადამიანების ის დამახასიათებელ მსგავს პროვოკაციულ ღონისძიებებს, როგორც შეიძლება იყოს სროლა, რაღაცა ბანერის და რაღაც აქცია ციხესთან, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თითქოს აი ამ მოლაპარაკებაზე ისევ გამარჯვებისთვის მიელტრიან მხარეები, და სინამდვილეში ამოცანა არის პირიქით, რომ ამ მოლაპარაკებას არ ყავდეს გამარჯვებულები და შესაბამისად დამარცხებული. ხო, მაგრამ აი ნიკა მელიას მხარდასაჭერი აქცია შეიძლება ესეც ხელისშემშლელი იყოს? ამასაც დავა კონკრეტულად. ეს ხო ერთიანი, ანუ ერთიანი კომი, ანუ მე არასოდეს არ გამოვალ, თქვა ნიკამელიას ფაქტორი არის დამნიშნულოვანი დღევანდელ კრიზისში, ხო? გასაგებია, მაგრამ ანუ ნიკამელია ხო არ მართავს ამ აქციებს, ასე თქვა. ეს ხო სინამდვილეში პოლიტიკური ძალის დამოკიდებულება, თუნდაც დღევანდელი შეხვედრის მიმართ. იქ გასაგებია, რომ ნიკამელია მთავარი თემა შეიძლება იყოს ამ შეხვედრას. მაგრამ რამდენად უწყობს ხელს აქციების ჩატარება, რომელსაც შეიძლება ასეთი ტიპის დაპირისპირება მოყვეს დღევანდელი დღის გათვალისწინებით, იმ ყურადღების გათვალისწინებით, რომელიც ჩვენს მიმართ არის დღეს მოპყრობილი, ამაში არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს კარგია პროცესი. კი ბატონო, ბატონ ვახო, დღეს სავარაუდოდ კრისტიან დანიელსონი თქვენთან, ანუ მხარეებთან მოვა, როგორც ეს ჩვენთვის ცნობილი იყო, საკუთარი წინადადებებით. ასე ველოდებით ყოველ შემთხვევაში, ხომ? მხარეებთან რაღაცა პოზიციების გაცვლის და მოსმენის შემდეგ თქვენი განწყობების მან სავარაუდოდ შეადგინა უკვე ახალი პუნქტები, რომელსაც შემოგთავაზებთ ორივე მხარეს. ხომ ასეა? სავარაუდოდ, ანუ ორივე შეხვედრაზე, რომელიც წეწინა ჯერზე დიახასე მოხდა და მან შემოგთავაზა გარკვეული წინადადებები, და სავარაუდოდ დღესაც იქნება მსგავსი რამ. უშვებთ თუ არა, ბატონო ვახო, იმას, რომ შესაძლოა ამ პუნქტებიდან რიგარეში არჩევნები უკვე ამოღებული იყოს?
Ay raşe xodrabits gaimarta ikidan gamondinare. Itsit ra me ara var, me ar minda ro raime imashe detalebshi shevide, magram is sakitkhebi romelis zainteresso iqo dghemde sazogadoebistvis, qvela sakitkhi figurirebda. Da shesavamisat me ar minda raime sakitkhze davitsqob ekhla shekhvedris tsin mshjeloba raime konkretul sakitkhze, mara armel arveli ro gansakutrebuli tsvilebebi ikneba im strukturashi romelis prezidentma Charles Michelma datora. Kasakepia. Ასევე მინდა კითხოთ ბატონო ახო თქვენ გუშინ თქვით ერთ-ერთ ეთერში მსგავსი რამ რომ კრისტიან დანიელსონმა ჩვენ ანუ ოპოზიციას გვითხრა რომ თუ ევროპისკენ გაქვთ გეზი უნდა შეთანხმდეთ ჩვენ თავი დავუქნიეთ და ჩვენ ზუსტად ესე ვფიქრობთ ვუთხარით და გვინდა რომ ეს ამბავი დავამთავროთ და მან ასევე ახსენა ამ შემთხვევაში დანიელსონს გულისხმობ რომ აი შეუთანხმებლობის გაგრძელება არის რაღაცა რუსული თამაშის წესები ხო Tiyak, anu vadasturep me tvita es namdulad ase iqo. Tu sheileba meti konkretika ro shevitanot, batono vakho, ramdenadats ikneba shesazlebeli, ai rats tken tkvit ikidan gamomdinari, anu es rats tken gitkhrat, anu misi am ganzkhadebis adresati iqo kholod opozitsia, tu ra informatsia gakvt igives eubneba khelisuflebasats. Ანუ მე ვფიქრობ რომ ეს ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვისაც არის ცხადი. ანუ ეს იმდა ეს იყო ჩვენი შეხვედრა ამით დაიწყო, როდესაც რაღაც მივესალმეთ ერთმანეთს, მე როგორც ზუსტად მახსოვს, ფაქტობრივად აი ამ განცხადებით დაიწყო ჩვენი პირველი შეხვედრა ბატონ დანიელსონთან რამოდენიმე დღის წინ და უბრალოდ ეხლა გახდა საინტერესო, თორე სინამდვილეში ხო დღეს ამ პროცესის დასრულებისკენ მივდივართ, ხო მხარეებმა, ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა შეძლონ საუბარი ერთ მაგიდასთან და ნუ რეალურად ეს პროცესი არის დასაწყები ახლა. მე მითხოვაც მიხარია დღევანდელი შეხვედრა რო უკვე განსხვავებული ფორმატისა რო აქ ქართულ ოცნებასაც დავინახავ და მართლა მათ ნათქვამსაც გავიგებ, ხო? და ეს პროცესი ამ პროცესზე ვინც უარს ითქვის, ის ამბობს უარს ზუსტად აი იმ თქვენ რაც ახსენეთ დანიელსონის განცხადება იყო იმის შესახებ, რომ საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებში არ შედის, რასაც პოლიტიკური ძალები დღეს ქვეყანაში აკეთებენ. საქართველოს თუ აქვს ევროატლანტიკური კურსი, თუ ევროპული მიმართულება მისთვის მართლა მნიშვნელოვანია, მაშინ ქცევა უნდა შეცვალონ ქართველმა პოლიტიკურმა აქტორებმა, ანუ ჩვენ. და თუ ჩვენ ამას არ ვაჩვენებთ და ეხლა არ დავადასტურებთ, რომ მართლა შეგვიძლია გავიგოთ, რას გვეუბნებიან, ფაქტობრივად ეს ნიშნავს პასუხისმგებლობის აღებას იმაზე, რომ შენ ხარ ის ადამიანი, შენ ხარ ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც არ ესმის დასავლეთის არც რეკომენდაციის, არც რჩევის და არ აფასებ მათ როგორც პარტნიორებს და მეგობრებს, არ ითვალისწინებ მათ რჩევებს და მე არ მჯერა რომ საქართველოში ასეთ პროდასავლურ ქვეყანაში მოიძებნებიან ჩემი კოლეგები, რომლებიც ამას ეტყვიან საკუთარ ამომრჩევლებს. ამიტომ მარ უფრო იმედიანად განწყობილი და ვერ ვხედავ, ანუ ფაქტობრივად ვერ ვხედავ შესაძლებლობას, რომ შეთანხმებაზე მყარი არგუმენტების გარეშე რომელიმე მხარემ უარი თქვას და მყარ ანუ ეს შუამავლები უზრუნველყოფენ ზუსტადაც იმას, რომ აქ იყოს მართლა სერიოზული პირობები, ისინი შესრულდეს, იყოს მართლა სამართლიანი შეთანხმება მიღწეული შერიგების ფონზე. კი ბატონო, და ბატონო ახო ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, მე მესმის თქვენი, როდესაც ამბობთ რომ არ გინდათ რაღაცა წინასწარ გააკეთოთ პროგნოზი და წინასწარ ივარაუდოთ, თუმცა მე ამ შეკითხვას ვსვამთავად ქართული ოცნების ამ შემთხვევაში პრემიერის ბოლო განცხადებიდან გამომდინარე, მათ შორის ევროტრიბუნიდან მან როდესაც თქვა რომ მომდევნო არჩევნები მხოლოდ 2024 წელს წარმოუდგენია, აქედან გამომდინარე ვსვამ ამ კითხვას მაყურებლისთვისაც რომ იყოს გასაკები, თუ იქნება შეთანხმების ისეთი პუნქტები რომ შიც აღარ ეწერება რიგგარეში არჩევნები, მოაწერს თუ არა გირჩი ამ შეთანხმებას ხელს. მაგრამ ეწერება სხვა დანარჩენი. ის მე მაგას საქმე რაშია, რომ მე არ მინდა რომ შეცდომაში შეგიყვანოთ. ანუ ამ საკითხზე საუბარი არის და მე რო გითხრათ რომ რო არ ეწერება მეთქიდან, ანუ რაღაცები უნდა ვივარაუდო, რა ძალიან არასერიოზულია. ამაზე საუბარი არის, მაგრამ მე შემიძლია აღიხსნათ ლოგიკა. დიახ. როდესაც ოპოზიცია ითხოვს რიგგარეში არჩევნებს იმ მოტივით, რომ არჩევნები გაყალბდა.
ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ასეთი მოტივით მინიშნავენ ახლა არჩევნებს ამ ლაპარაკების საფუძველზე, გამოდის რომ შენ დაამარცხე შენი მოწინააღმდეგე ქართული ოცნება, გაიმარჯვე და ანუ დაბრალდა მას გამყალბებლობა და როგორც პასუხისმგებლობა დაეკისრა ახალი არჩევნების ჩატარება. Და ამაზე ქართული ოცნება სულ უარს ამბობს დღეს განსაკუთრებით. Da შესაბამისად, როდესაც მას აქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, იმ ნაწილში, რომ მას ვერ დაუმტკიცდა გამყალბებლობა იმ მტკიცებულებებით, რა მტკიცებულებებით შეიქმნა, გამოდის, რომ ჩვენ ოპოზიციას, ანუ ამ არგუმენტის გამოყენება ძალიან გვიჭირს და არ შეიძლება ამ არგუმენტის გამოყენება, არასწორი და არასამართლიანია. Ჩვენ გირჩქვა თქვით, რატომ უნდა ჩატარდეს, მაგალითად, რატომ არის მნიშვნელოვანი რიგარეში არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა გაჩნდეს ამ ქვეყანაში. ეხლა ხო არ გვჭირდება ჩვენ რიგარეში არჩევნები, იმიტომ გვინდა რიგარეში არჩევნები, რომ პოლიტიკური ბაზარი შეიცვალა მთელს ქვეყანაში. ქართული ოცნება ის ქართული ოცნება არ არის, ვინც არჩევნებში იღებდა მონაწილეობას. გირჩი ის გირჩი არ არის, ვინც არჩევნებში იღებდა მონაწილეობას. ევროპული საქართველოს საერთოდ სხვა პარტიაა დღეს, ვიდრე ის იყო წინა არჩევნებზე. Საერთოდ სხვა პოლიტიკური რეალობაა. Ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ ჩვენ ერთმანეთი კი არ უნდა დავამარცხოთ მოლაპარაკების მაგიდაზე ამ პუნქტის განხილვით. Ეს მიუღებელია, ეს ჩემთვისაც მიუღებელია, არა თუ ქართული ოცნებისთვის, ჩემთვისაც მიუღებელია, რომ ასეთი სურათი მივიღოთ. დღეს ეს მდგომარეობა ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩემი აზრით არსებობს შესაძლებლობა, რომ საღიაზრის დონეზე და მართლა სამართლიანად მივიდეთ იმ გადაწყვეტილებამდე, რომელიც სახეს შეუნარჩუნებს ორივე დაპირისპირებულ მხარეს და ვერც ერთი ვერ იქნება ამ მოლაპარაკებების შემდეგ გამარჯვებულის პოზიციაში. ეს არის მთავარი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ვახო და გისურვებს და მეც ვისურვებდი, რომ დღევანდელი შეხვედრა მაინც დასრულდეს წარმატებით და შეთანხმებით, როგორც თქვენ თქვით, ისეთით, რომ ორივე მხარემ შეინარჩუნოს სახე და არ იყოს რაღაცა გამარჯვებულის და დამარცხებულის გამოვლენა ამ შეთანხმებით, რომ ეს შეთანხმება იყოს ქვეყნისთვის სასიკეთო და არა კონკრეტული პოლიტიკური ძალისთვის. Მადლობა. ვახო მეგრელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.